30 დეკემბერს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრი წარმოგიდგენთ საახალწლო გალა კონცერტს. მონაწილეობენ ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის ახალგაზრდული მუსიკალური თეატრი. ანრი გუჩმანიძე, გიორგი დიასამიძე, გიორგი ფუტკარაძე, სულხან დევაძე, გიორგი ნაკაშიძე. საბავშვო მუსიკალური სტუდია ლალე, მუსიკალური სტუდია ხვიშვილები, ბესეო ჯაზ ბიგ ბენდი. დასაწყისი 19 საათზე. ბილეთები იყიდება ბილეთები ჯიზე და ბათუმის ხელოვნების ცენტრის სალაროებში.